მოგესალმებით ყველა ტექნიკის მოყვარულ ადამიანს. დღეს ვიმყოფებით ტექნიკის მუზეუმში, ქალაქ შპაიერში, სადაც ამწუთას ვიმყოფები. ეს არის საფრენი აპარატების განყოფილება, ასე რომ ვთქვათ. ის ტერიტორია, სადაც გამოფენილი არის სხვადასხვა საფრენი აპარატი, იქნება ეს სამხედრო, საბრძოლო, სამგზავრო, სამაშველო, თუ რა ვიცი, სხვადასხვა. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ეს არის Boeing 747. აი ასეთი უზარმაზარი მონსტრი, რასაც ხედავთ, რომლის დათვალიერების საშუალებაც მოგვეცემა ეხლა ჩვენ. მე ეს დათვალიერებული მაქვს რამოდენიმე წლის წინ, ადრე აქ ვიყავი, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე საერთო და მუზეუმმა. ასევე ვინც აქ მოხვდებით, შეგიძლიათ გადაინაცვლოთ და დაათვალიეროთ იქეთ კოსმოსური ხომალდი ბურანი. სავარაუდოდ ვინც ამ ვიდეოს უყურებთ, ბურანის ვიდეო უკვე ნანახი გაქვთ. მოდით ახლა ავიდეთ ზემოთ ამ Boeing-თან, ახლოდან დავათვალიეროთ. ასევე ფთაზე შეგვიძლია აი აქ ვიმოძრაოთ და ძალიან საინტერესოა. მოდით ავიდეთ, ასე ფეხით შეგვიძლია ავიდეთ. ბავშვები ვისაც ყავთ, ვინც ბავშვებთან ერთად ხართ მოსულები, აქ შეგიძლიათ აი ესეთ ხალიჩები აიღოთ. ახვიდეთ ბოლომდე ზემოთ და შეხედეთ აი ესეთი მილები რაც არის დიდი. შემდეგ ბავში ჩაჯდება ზემოთ, თუ ეზარება. არავი ბავში, რა თქოს, თუ ხალისი გაქვს შეგიძლიათ ჩაჯდეთ ჩიგნით. აი ამ ხალიჩით ჩამოსრიალდებით ზემოდან, ბავშვობის წლებს გაიხსენებთ, ან ბავშვებს მაინც გაართობთ. სანამ ზემოთ ავიდოდეთ, ასე შეგვიძლია სხვა საფრენი აპარატები ასე შორიდან დავათვალიეროთ. სამხედრო საფრენი აპარატებია, როგორც ხედავთ. ავიდეთ ზემოთ, აი ესეთი უზარმაზარი კონსტრუქცია არის გაკეთებული, რომ დაიკავოს ეს უზარმაზარი Boeing-ი. ვინავია რაღაცა იმას ქავს, რაღაც სამაშველოს ძველებური. გონი წყალში საცნა. არა, ეს წყალში ვერ გაჩდება. მოდი ავიდეთ ადი შენ ახლა. მე არ ჩავსრიალდები გეფუძე. მიდი. შეხედეთ უბრალოდ კუდი რამ ხელაა. ქვემოდან როდესაც დაგვირდებით. ავიდეთ, ავიდეთ. ძალიან ცივა დღეს. ზაფხულში ბევრად უფრო სასიამოვნო აყო, რა წინაზე ზაფხულში ვიყავით და უფრო გემრიელად დათვალიერე. აი იმდენი ხალხია საერთოდ ზაფხულში, ხედავთ, აი შუქნიშნები აყენია, როდის შეგიძლიათ ახვიდეთ ფეხით, როდის შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ. ნახეთ რამ სიდიდეა შასი. შასი. აი ეს მტრედები რო არ დაჯდეს ზემოდან, იმიტომ ეს რაღაცა. მტრედები რო არ დაჯდეს ახლა ზემოდან, იმიტომ გაკეთებული, თორე ისე. ისე არ ექნება. წინა შასი. წინა შასი. ხედავთ აი რამ სიდიდეა, აი უზარმაზარია. ამის ეგ დაყენების ვიდეოებიც არის YouTube-ზე, თუ როგორ დააყენეს ეს ამ მუზეუმში. აი ხედავთ ალბათ, არ ვიცი რამდენად ხედავთ უბრალოდ. ე თვითონ ტურბინები როგორ ტრიალებს თავის, რადგანაც ქარია ეხა ძლიერი. აი ტურბინები ტრიალებს. მოდით აქეთ გადავინაცვლებ, შეიძლება აქეთ გამოჩდეს. აი აქეთა ტურბინა ქარისგან ტრიალებს. მოდით ავიდეთ ახლა ზემოთ და უკვე დავათვალიეროთ შიდა სალონი. ეს ორსართულიანი თვითმფრინავია, მოგეხსენება და შეგვიძლია დავათვალიეროთ. მოდი, მათე. მოდი, გავიხედოთ, კუდში გავიდეთ.
აქ სადაც საჭმელს არიგებენ პორტკამცილებლები. Saris gaxsnili qualaferi to da inakhot shignit tu rogor gamoiqureo. Dasas atskhadebe dinamikebshi. ნახეთ კაბელების გაყვანილობა როგორ არის თერმოიზოლაციები, ჰაერის მილები, ყველაფერი. აი ეს ტროსები რაც არის, მის მეშვეობით ხდება უკანა ფრთების მოძრაობა. ცოტა უცნაური შეგრძნება არის, ეს მოიცემათ არ წაიქცე. თვითონ მიფრინას ხო? აქ ხედავთ როგორი? თვითონ მიფრინას. დანეთკარებია შიგნით. ეს უკანა გასასვლელი კარი. ქვედა განყოფილება ასევე ხედავთ რამდენი მილები გადის. Ich hoffe, ich kann es gut finden. Geht das gar nicht, das hast du denn? Und? Ja, was halt, ne? Das ist halt. Schön, dass man auch ein Video ist. Ja, ich bin gut. Und den Chavi, der da kommt. Ich sehe, ich ეს არის განყოფილება, სადაც თქვენი ბაგაჟი ინახება, თქვენი ჩანთები ინახება. აი როგორც ხედავთ, აი ამაზე დაგორავს სავარაუდოდ ჩანთები, ალბათ აქ ვინც ვისაც ვითვლინებთან ამე კავშირი არა აქვს, არასოდეს არ ყოფილა როგორც მე. აი ხედავთ, აი ესე ბაგაჟის განყოფილება, ეს არ ვიცი რა არის. საინტერესო რა არის ეს? ავი რომ ერთმანეთს ის რა არის? ვინც ერკვევა თვითმფრინავებში, ისინი ალბათ დაგვიწერენ ან ეცოდინებათ. მოდით ავიდეთ ის ზემოთ. Mama, ich gehe kurz rum. Geh da rum. Mama, ich gehe kurz rum. Aber ohne. Die Boeing hat signalisiert, dass der Schiff. Ich bin auf Tase gewidet. Ja? Ist voll windig hier. აი ესე არის მოწყობილი, შეგიძლია ფრთაზე გამოისეირნოთ ბოინგის ფრთაზე. პირველი ძრავი, მეორე ძრავი, მოდით გავიდეთ ბოლომდე. როდესაც ეს ბოინგი აქ გადმოქონდათ, ამის ვიდეოებიც არის, მოხსნილი იყო ეს ფრთები და ეხა ქარია თან. ხალხი რო დგას, მინდა გითხრათ საკმაოდ ქანაობს ეს და ძალიან ძალიან ცუდი შეგრძნება. მოდით ისევ გადავინაცვლო იქეთ, თორე ძალიან ცუდი შეგრძნება, ასე ქანაობს რა, მთლიანი ეს ფრთა. მოდით შევიდეთ ისევ შიგნით. ხედავთ აქ სამ რიგზია გათვლილი, აქ სამი, აქეთ ოთხი და იქეთ ისევ სამი. უზარმაზარი თვითმფრინავია. როგორც მახსოვს Airbus-ი, ამ Boeing-ზე ბევრად უფრო დიდია. ველოდოთ ხალხს გამოსვლა. ხედავთ? აი ესეთი იმიტაცია არის.
საპირფარეშოები აქეთ კიდევ განყოფილება სავარაუდოდ ეს როგორც ეთყობა ეს ბიზნეს კლასი არის კომპანია ლუფთანსას ეკუთვნოდა ეს ფრინავი და შემდეგ გადმოსცა მუზეუმს. ახლა შეგვიძლია ავიდეთ მეორე სართულზე ზემოთ. სიგნალია დრამა დაუშვა. ძალიან ვიწრო ასასვლელი. ეს ეს ბიზნეს კლასი სუპერ დრო ტელევიზორები ჩაიხედათ მილიონერების ხომ არა ქალების მილიონერი ქალების აპურვოტის კაბინაში შეგვიძლია შევიხედოთ აქ ხედავთ უკვე ჩვეულებრივად აგაკეთებული ქვემოთ დაშლილია რომ გამოჩნდეს ყველაფერი თუ რა ხდება ამ საფარეში შევიხედოთ ხოდესაც გამოვლენ აი ახლა გავიდნენ სხვები და შეგვიძლია უკვე ჩვენ დავათვალიეროთ პილოტის კაბინა ერთი წამით მათთან საკმაოდ საინტერესო არის ალბათ ასეთი ბოინგის კაბინის დათვალიერება აქეთ პილოტების გვერდით ასევე კიდევ ტექნიკური განყოფილება არის ალბათ ეს რამოდენიმე სამ ადამიანზე ეტყობა გათვლილი ორი პილოტი და აქეთ კიდევ კონი რა ქვია მაგარი იყო პილოტი რო იქნებ აქეთ კაპიტანის ხოლო იქეთ მეორე პილოტის არის ხა შეგვიძლია უკვე ჩავიდეთ ქვემოთ ის ასევე შეგვიძლია ვნახოთ აი ასეთი რუსული საბჭოთა კავშირის დროინდელი აეროფლოტის ვერტმფრენი და ასევე აი ასეთი საფრენი აპარატი ანტონოვი ასევე საბჭოთა კავშირის დროინდელი წარმოების შეგვიძლია ავიდეთ ამ ვერტმფრენში შიგნით ნახოთ როგორ გამოიყურება, მოდით ავიდეთ. თუ ძალიან ბევრი ხალხი არ არის შიგნით და თუ მოგცემს მე საშუალებას ნორმალურად რა ნახვის. მოდით ავიდეთ. აი. ესე გამოიყურება ძრავებია მანტონოვი. დარჩებით ამ ვერტფრენის შიგნით როგორც ხედავთ ძალიან ძველი არის ძალიან ძველი აი ესე როგორ ქანაობს იქეთ აქეთ ნო ხმათე როგორ ქანაობს იქეთ აქეთ თლიანა და ეს ყველაფერი რუსულად არის წარწერები აბსოლუტურად ყველაფერი რუსულადა აქ შიგნით მეტი ისეთი დიდი არაფერი ეტყობა უბრალოდ გადასაყვანა და ვიღაც ო არ ვიცი მათი ჯარის კაცებისთვისაა თუ ისთვის კარგი წამო კიდევ არის რაღაცა ტიპის ვერტფრენები ეს არ ვიცი სადაური წარმოებისა ასევე იქეთ ასე სამხედრო ძალიან ძველებური და კიდე სხვადასხვა ასეთი საფრენი აპარატები რა მოდით ავიდეთ ამ ანტონოვში და ნახოთ შიგნით ეს სატვირთო არის როგორც ხედავთ ესეთი უზარმაზარი შასი ასევე გემები შეგიძლიათ ნახოთ და ბევრი სხვა ტიპის ტექნიკა. შევიდეთ ანტონოვში.
აი ანტონოვი როგორ ხედავთ ძალიან ძალიან დიდია შიგნით მოცულობით ტვირთებისათვის. ეს უკანა მხარე იღება. საკმაოდ მაღალია და სიფართეც საკმაოდ ისეთი დიდი აქვს. აი მე ვიტყოდი რომ რავი ჩვეულებრივი დიდი ტრაილერი ალბათ ჩვეულებრივად შემოვა და დადგება ახლა რამდენ ტონას ათრევს არ ვიცი მაგრამ თავისუფლად აი ზომით ეს ლიბიოტკები ჯალამბარი უფრო სწორად ქართულად როგორაც ქვია მეორე ჯალამბარიც ესეთი ამოდასვლელი კარები ტვირთებისთვის ამწეები ყველგან არის რუსულად წარწერა აქ როგორ ხედავთ აქ პილოტის კაბინა არ არის ქვემოთ ყობა რაღაც ტექნიკური ისა სავარაუდოდ ზემოთ იქნება პილოტის კაბინა ანუ ჩამოვა ხალხი და ავიდეთ ჩვენ აქ ამოხალთ ზემოთ და ზემოთ არის უკვე პილოტის კაბინა 1 2 3 4 5 და საჯდომი არის 5 ადგილია გამოიყურება ანტონოვი. ასე გამოიყურება ანტონოვი შიგნიდან. მოდით შევიდეთ ისეთ თვითფრინავში, სადაც ბევრი ხალხი არ არის და სადაც უფრო ნორმალურად შეიძლება რაღაცის ნახვა და დათვალიერება. ჰავარი არის აქ რა თქმა უნდა ეს Boeing-ი მაგრამ ნახოთ აქ შეგვიძლია რა ხდება შედიმათე ესე წובה რაღაცა სამ ან სამაშველოა ან რაღაცა ტვირთების გადასატანი სავარაუდოდ ეს სადაც შასი იკეცება, გვერდიდან იკეცება შასი. შასი რა არის? პრობლემი. ვიცით ჩიდება, ეს არის შასი მათ. გადაგაქეთ მეტი არ არის ადგილის არსაწესოსული. ესტუმრეთ ამ მუზეუმს თუ გერმანიაში მოხვდებით, შპაიერში არის, ტექნიკ მუზეუმ შპაიერ, ასე ქვია. და რავი, ბევრ საინტერესო რაღაცას ნახავთ.
უკეთესი იქნება თუ ზაფხულში მოხვალთ, რადგანაც ზამთარში ძალიან ცივა. ზაფხულში ბევრად უფრო გემრიელად დაათვალიერებთ და ბევრ საინტერესო რაღაცას ნახავთ, ძალიან ისიამოვნებთ. მოკლედ დღეს ამით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.